შენი აზრით რაში ვერ ვეწყობით ერთმანეთს? ალბათ რაზეც უფრო მეტი კონფლიქტი გვაქვს ის არის, რომ მე ძალიან კომპლექსიანი ვარ და შენ კომპლექსი. მეც ვარ კომპლექსიანი, მაგრამ ხო, მაგრამ მე უფრო კომპლექსიანი ვარ შენ სულ ლელური კომპლექსები გაქვს მოგე. არაფერში რომ არ გამოგადგება. ესე და ვის აინტერესებს? რა ვიცი ვის აინტერესებს? არა, თქლებავთ. არა, კაი. კრინჯობა. არ არის კრინჯობა, რატო? არ არის კრინჯობა. რა არის ის სასაცილო ჩვევა, რაც ჩემში ძალიან გიყვარს? ბავშვიურად რო იქცევი ხოლმე. მაგალითად. არა, არ ვიცი, ეს რაღაცა იქცევი და რომ არა, მე რა იქნებოდა შენს ცხოვრებაში უამ. დეპრესია, შავი ხვრელი. და ეს რა არის ის, რასაც ჩემგან იღებ და ვერ იღებ სხვებისგან? სიყვარული, თბო, ერთგულება. იცი, შენთან სხვანაირად ვარ რა. შენთან ყველაზე კარგად ვგრძნობ თავს რაღაც ყველაფერში. მშვიდად ვარ რა შენთან რო ვარ. ანუ ჩვენ უკვე სხვა შენთან სხვანაირ სიმშვიდეს და რაღაცნაირ დაცულობას ვგრძნობ. ჩვენს რომელ მოგონებას შეუძლია ყოველთვის შენი გაღიმება? ერთი კონკრეტული მოგონება რთული სათქმელია, მაგრამ რაჭის იმიდან ამოვარჩევდი რომელიღაც მომენტს. ბევრი მომენტიდან. მე ეგ დიდად ისე რაჭის ტრიპიდან. მაგრამ დიდად არ მეღიმება. რატო? ა? ფეხი რო იდგი. არა, მაგრამ ხო რა, მერე რომ მივლიდი და ისე და ისე. ხო. რა შეცვლიდი ჩვენ ყოველდღიურ რუტინაში? ალბათ უფრო მეტ რაღაცას შემოვიტანდი, რო ცოტა გამრავალფეროვანდეს იდეაში, რაც ისედაც შეგვიძლია. რაღაცა პატარა ჰობის სახით ან რაღაცა. რა არის რაიმე რის კეთებაც შევწყვიტე შენ კი გენადი. არ სადღე ვაკეთებდი და ეხლა აღარ ვაკეთებ. რა ის? რა? ყავას დილით ჩემი თქმის გარეშე აღარ რატო? მიშიათ. პირე. და ეს ყველაფერს ვაკეთებ ისე ისე. ეგ არაფერი. შენ ცხოვრების რა ასპექტი შეიცვალა ყველაზე მეტად მას შემდეგ რაც ერთად ვართ? მთლიანად ცხოვრება შეიცვალა. ტანსაცმლის კარადა შეიცვალა. ტანსაცმლის კარადა შეიცვალა, იმიტომ რომ ყველაფერი გადამიყანა. იმიჯი შეგეცვალა. ან გააჯუქე. წონა მოგემატა. მულაშები. ამოგივიდა. ამოგივიდა. კიდე ბავშვი გეყოლა. კარგად ბრძანებოდეთ. ეს გადაცემა აღარ იქნება. რატო? მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუღია. გაგრძელებას მივამაღლობ. გინდა გითხრა სამი რამ რასაც შევცვლიდი შენ შენში. მეც გეტყვი დავაი. არა, არა, ჯერ შენ მithარი და მაგ და არა. არა, მიდი. მithარ სამ რაღაცა რასაც შეცვლიდი ჩემში და მერე მე გეტყვი. აუ, არ მინდა მე თქმა. შენამდე. კაი, მე გეტყვი. მე შევცვლიდი ამას. ამით ესე ვერ ვლაპარაკობ ხოლმე. ესე არასდროს ვერ ვლაპარაკობ. ესე არასდროს არ გამიკეთებია. სულ ისე კეთე. არასდროს. კაი. ეს რა ფერი არის? ეს არის როკის. ეს არის ლავა. ეს არის ლავა. ეს არის როკი. ესა? ეს ფის. აა, მაგას შევცვლიდი. ჩემთვის ისე აკეთებ, რომ შევცვლიდი. ანუ. YouTube-ში შევამცირებდი შენ ცხოვრებაში. და ფეხსაცმელების კარადაში შედება რო ის. ისინი არ ჩანს. ერთ. არ. ნაკლებად მშიშარა მინდა იყო. ყველაფრის რო გეშინიან. უფრო მიმნდობი უნდა იყო ცხოვრებისადმი, ანუ ცხოვრებას უნდა მიენდო და ყველაფერი არ უნდა გინდოდესო. იმაში გქონდეს, რა ქვია, კონტროლებდე ყველაფერს რა. სულ ყველაფერს, აი ყველა წიქ-წიქ, იმიტომ რომ საბოლოოდ მაინც არ გამოგივა და უნდა მიენდო ხანდახან მოხდეს ისე, როგორც უნდა მოხდეს. რა, შენი იმითი არა. და აი არაფრის მომცემ კომპლექსებს ვიზავდი შენ ადგილას, რა ქვია, ვიმუშავებდი, რაც ძალიან ბევრ რამეში ხელს გიშლის. ბაი.